განვაგრძობთ გამოშვებას კახაკალაძის ხელმძღვანელობით თბილისის მთავრობის სხდომა იწყება დღის წესრიგით განსაზღვრული საკითხების განხილვამდე მერი განცხადებას გააკეთებს და მთავრობის წევრებს კონკრეტულ დავალებებს მისცემს პირდაპირ ეთერშიც მერიას მნიშვნელოვან საკითხს შევეხო და შემდეგ უკვე შეგვიძლია დავიწყოთ დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვა გადაწყვეტილებების მიღება პირველი თქვენ იცით რამდენად მნიშვნელოვანია სატრანსპორტო პოლიტიკა Reforma, რომელიც ჩვენ წამოვიწყეთ 2017 წელს და მთელი რიგი ღონისძიებები და კონკრეტული ნაბიჯები გადავდგით ამ მიმართულებით. ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ ზოგადად საზოგადოებრივი ტრანსპორტი იყოს მოწესრიგებული და განსაკუთრებული ყურადღება დაეთმოს ქალაქში. უამრავი ადამიანი იყენებს საზოგადოებრივ ტრანსპორტს, მეტროს, ავტობუსს, მიკროავტობუსს და შესაბამისად მისი მოწესრიგება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტია. ასევე ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკა გათვლილია ფეხით მოსიარულეებზე და ყველა ინფრასტრუქტურულ პროექტს, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა ტროტუარების მოწესრიგებას, იგივე ველობილიკების მოწყობას, თუმცა რაც შეეხება ზოგადად სატრანსპორტო პოლიტიკას, მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო საზოგადოებას, თუ რა გავაკეთეთ ამ მიმართულებით. პირველი შეიქმნა ტრანსპორტის განვითარების გეგმა. ახლდება სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა და ამ პროექტების ფარგლებში იცით, რომ განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა საავტობუსო ზოლებს, ეგრეთ წოდებულ ბასლაინებს, ველობილიკებს და რა თქმა უნდა, ყველა პროექტის განხორციელების დროს ეს რა თქმა უნდა იქნება გათვალისწინებული. იდენტიფიცირებულია 10 ძირითადი სატრანსპორტო დერეფანი, რომელიც მზართან ნაკადის ძირითადი ნაწილის გადაყვანას უზრუნველყოფს. ერთმანეთთან სინქრონდება საზოგადოებრივი ტრანსპორტი, მეტრო, ავტობუსი, მიკროავტობუსი და გადახდის სისტემაც ინტეგრირებული და ერთიანი იქნება. თქვენ იცით, რომ პრობლემა იყო იმაში, რომ თუ მგზავრობდი მეტროთი და ავტობუსით, მიკროავტობუსი კიდევ დამატებით თანხა უნდა გადაგეხადა, იმიტომ რომ არ ჰქონდა ინტეგრირებული სისტემა და მიკროავტობუსი რაღაც განცალკევებული იყო, რომელიც პრობლემას წარმოადგენდა. 50 თეთრი უწევდათ გადაეხადათ ავტობუსის და მეტროს მგზავრობის დროს და 80 თეთრი იყო მიკროავტობუსი. განახლდა ავტობუსების პარკი, იცით, რომ მთლიანად ჩავანაცვლეთ ყვითელი ავტობუსები, შემოყვანილია ახალი თანამედროვე ევროპული ტიპის ავტობუსები და რა თქმა უნდა, პირობას ვაძლევ მოსახლეობას, რომ თბილისის მოსახლეობას ყოველთვის მოემსახურება ახალი საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ჩვენ გვექნება იმის საშუალება და შესაძლებლობა, როგორც კი საჭიროება მოითხოვს, რომ მოხდეს განახლება, ჩანაცვლება, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი აუცილებლად გაკეთდება. მუნიციპალიტეტის ხელშეწყობით ასევე ახლდება მიკროავტობუსები, წლის ბოლომდე, დეკემბრის ბოლომდე მთლიანად განახლებული გვეყოლება და იანვრიდან უკვე მხოლოდ ახალი მოწესრიგებული მიკროავტობუსები მოემსახურება თბილისის მოსახლეობას. განახორციელეთ ტაქსების რეფორმის ორი ეტაპი. მზადდება მესამე ეტაპის რეფორმა, რომელსაც უახლოეს მომავალში მივაწვით საზოგადოებას და შეიქმნა ახალი საპარკინგე სისტემა, ზონალური საათობრივი პარკირება, რომელიც მთელი ქალაქის მასშტაბით ხორციელდება და ინერგება ქუჩების მიხედვით, უბნების მიხედვით და ასე შემდეგ. ზემოთ ჩამოთვლილი რეფორმებით ჩვენ ვქმნით თანამედროვე ტიპის სატრანსპორტო სისტემას თბილისში, რომელიც მნიშვნელოვნად ზრდის საზოგადოებრივი ტრანსპორტის მომსახურების ხარის, ამცირებს მგზავრთა გადაყვანის დროს. ეს ერთ-ერთი სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ დიდი ხანი უწევთ ადამიანებს ლოდინი და ამ რეფორმის ფარგლებში ჩვენ მოცდის დროს ავტობუსზე, მიკროავტობუსზე შევამცირებთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა განახლებული საზოგადოებრივი ტრანსპორტი ეკოლოგიური მდგომარეობის თვალსაზრისითაც ძალიან მნიშვნელოვანია. გამონაბოლქვი გვახსოვს ჩვენ ყვითელი ავტობუსები, თუ რამდენად მძიმე მდგომარეობა იყო ქალაქში ამ მიმართულებით. რეფორმებს და განახლებულ სატრანსპორტო სისტემას რა თქმა უნდა ჭირდება გადახდის სისტემის განახლებას, იმ სისტემის შექმნა, რომელიც უფრო კომფორტულს, უფრო აქტიური მომხმარებლებისთვის, უფრო იაფს გახდის თანამედროვეს და ზოგადად კომფორტული იქნება გადახდის სისტემა. დღეს მინდა ეს სიახლე მივაწოდო ინფორმაციის სახით საზოგადოებას, შემოგვაქვს საბონიმენტე ულიმიტო სისტემა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ყველაფერი დაინერგება 1 თებერვლიდან,
პირველი თებერვლიდან უკვე შევა ძალაში, თუმცა პირველი თებერვლამდე საზოგადოებას, მეტროს, მიკროავტობუსის და ავტობუსის მომხმარებლებს ექნება შესაძლებლობა შეიძინონ აბონიმენტები 5 იანვრიდან დაიწყება აბონიმენტების გაყიდვა მეტროსალაროებში და ასევე საქართველოს ბანკის ექსპრეს ფილიალებში, სადაც ექნება შესაძლებლობა ახალი ბარათების და აბონიმენტების შეძენას. რაც შეეხება თვითონ აბონიმენტებს შინაარსობრივად როგორი ტიპის იქნება, ესე იგი, გვექნება ულიმიტო 90 წუთიანი ბარათი, რომელიც ეღირება 1 ლარი იმ ადამიანებს, ვინც ხშირად არ მოიხმარს საზოგადოებრივ ტრანსპორტს და არ ჭირდება შეღავათიან ფასში ხანგრძლივადიანი ბარათის შეძენა 90 წუთის განმავლობაში. 1 ლარად შეეძლება ნებისმიერ ტიპის ტრანსპორტი, მხედველობაში მაქვს მეტრო, ავტობუსი, მიკროავტობუსი, სარგებლობა და ამ ტრანსპორტებს შორის გადაჯდომისას დამატებით თანხას არ გადაიხდის 90 წუთის განმავლობაში. მეორე, ასევე შემოგვაქვს ულიმიტო 1-დღიანი ბარათი, რომელიც ეღირება 3 ლარი. 1-დღიანი ბარათის მფლობელს შეეძლება მთელი დღის განმავლობაში ნებისმიერი ტიპის საზოგადოებრივი ტრანსპორტით იმგზავროს მხოლოდ 3 ლარად. იხდის 3 ლარს და მთელი დღის განმავლობაში რამდენჯერაც უნდა შეზღუდული არ იქნება შეუძლია გამოიყენოს საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ასევე შემოგვაქვს ულიმიტო 1-კვირიანი ბარათი, რომელიც ეღირება 20 ლარი. 1-კვირიანი ბარათის მფლობელს შეეძლება მთელი კვირის განმავლობაში ნებისმიერი ტიპის საზოგადოებრივი ტრანსპორტის მგზავრობა, 20 ლარი ეღირება ეს. ეს ბარათი ძირითადად გათვლილია ტურისტებზე, ვინაიდან საზოგადოებრივი ტრანსპორტის აქტიური მომხმარებლებზე სხვა ტიპის ბარათები უფრო საინტერესოა, უფროა გათვლილი სხვა ტიპის ბარათები, რომელიც ბევრად შეღავათიან ფასში უზრუნველყოფს ჩვენი მოქალაქეების ტრანსპორტირებას. ულიმიტო 1-თვიანი ბარათი ეღირება 40 ლარი, 1-თვიანი ბარათის მფლობელს შეეძლება მთელი თვის განმავლობაში ნებისმიერი ტიპის საზოგადოებრივი ტრანსპორტით იმგზავროს მხოლოდ 40 ლარად. ეს ჩვენი გათვლებით ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი ბარათი იქნება ჩვენი მოქალაქეებისთვის, ვინაიდან ჩვენს მიერ ჩატარებული კვლევებით დასტურდება, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის ყველაზე აქტიურ მომხმარებლებს დღეს შესაძლოა ორი ტიპის ტრანსპორტის გამოცვლა უწევთ, რაც მათ თვიურ დანახარჯს მინიმუმ 50-60 ლარით განსაზღვრავს ადამიანებს, ვინც ყველაზე მეტად ხშირად მოიხმარს საზოგადოებრივ ტრანსპორტს, ესე იგი უწევდა ორჯერ გამოცვლა საზოგადოებრივი ტრანსპორტის, თუ მგზავრობდა ავტობუსით, შემდეგ მიკროავტობუსში ან პირიქით, და ეს დაახლოებით 50-60 ლარი უძლებოდა თვის განმავლობაში. აღნიშნული ბარათის მფლობელებს თვის მანძილზე ტრანსპორტის დანახარჯზე საშუალოდ 10-დან 20 ლარამდე ეკონომიის გაკეთების შესაძლებლობა ექნებათ. ასევე გვაქვს ულიმიტო 3-თვიანი ბარათი, რომელიც 100 ლარი ეღირება. ეს ბარათი კიდევ უფრო მაღალ ეკონომიას უზრუნველყოფს ტრანსპორტის აქტიური მომხმარებლებისათვის. და გვაქვს ასევე ულიმიტო 6-თვიანი ბარათი, რომელიც 150 ლარი ეღირება. ეს ბარათი კიდევ უფრო მაღალ ეკონომიას უზრუნველყოფს ტრანსპორტის აქტიური მომხმარებლებისათვის, ვინაიდან ამ ბარათის მომხმარებლის სატრანსპორტო დანახარჯი თვეში მხოლოდ 25 ლარს შეადგენს. და გვაქვს ასევე 1-წლიანი ბარათები, აბონიმენტები 250 ლარი ეღირება. 1-წლიანი ბარათის მფლობელს თვეში მხოლოდ 20 ლარად შეეძლება ნებისმიერი ტიპის საზოგადოებრივი ტრანსპორტით ულიმიტოდ სარგებლობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა ამ აბონიმენტებთან ერთად გვაქვს ასევე შეღავათიანი პროგრამები და მინდა მოგაწოდოთ ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია. უფასოდ საზოგადოებრივი ტრანსპორტით იმგზავრებს, მგზავრობა შეეძლება თბილისში რეგისტრირებულ უსინათლო პირებს, მათ თანხლემ და გამცილებელ პირებს, ასევე მოსწავლეებს, უბნის ინსპექტორები, ქალაქ თბილისის პოლიციის დეპარტამენტის ოპერატიული მთავარი სამმართველოს მოსამსახურეები, თბილისის მუნიციპალური ბაგაბაღების თანამშრომლები, თბილისში რეგისტრირებული სამხედრო ძალების ვეტერანები და სხვა. ეს ჩამონათვალი საკმაოდ ვრცელია და ახლა აღარ გავაგრძელებ. რაც შეეხება შეღავათიან მგზავრობის ტარიფებს, აქაც მინდა ინფორმაცია მოგაწოდოთ. 20 თეთრის გადახდის საშუალებით მგზავრობის უფლებით ისარგებლებს თბილისის უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულების სტუდენტები და პროფესიული სტუდენტები, საჯარო ზოგადსაგანმანათლებლო დაწესებულების თანამშრომლები, პროფესიული
საგანმანათლებლო დაწესებულების თანამშრომლები გითხარით, პენსიონერები, თბილისის საკუთრებაში არსებული პოლიკლინიკებში დასაქმებული უბნის ექიმები, უბნის პედიატრები და ოჯახის ექიმები, თბილისის ადმინისტრაციულ საზღვრებში განლაგებული თბილისის მერსუსმენით პირდაპირ ეთერში კახაკალაძემ ვრცლად ისაუბრა სატრანსპორტო პოლიტიკის ფარგლებში განხორციელებული რეფორმის შესახებ, ასევე დაანონსა სატრანსპორტო პოლიტიკის ფარგლებში განსახორციელებელი შემდეგი გეგმები, ასევე საზოგადოებას გააცნო ტაქსების მორიგი რეფორმის დაწყება და თქვა, რომ ამ ყველაფრის მთავარი მიზანი არის ქალაქში შეიქმნას თანამედროვე ტიპის სატრანსპორტო სისტემა.